მეშინოდა სიმართლის თქმის. იყო პერიოდი, როდესაც სოციალურ ქსელებზე სიტყვით ვერ გამოვდიოდი და ეს ყველაფერი მხოლოდ იმიტომ, რომ მეშინოდა მეგობრების დაკარგვის. არასდროს არ მყოლია დაძმა, რაზეც დღემდე გული მწყდება. ამიტომ მეგობრების ყოლას ყოველთვის უდიდესი როლი ეკავა ჩემს ცხოვრებაში. თუ სიმართლეზე ვილაპარაკებდი, მეგონა, რომ ჩემს მეგობრებს სამუდამოდ დავკარგავდი. დორტმუნდში ცხოვრებისას მქონდა ძალიან დიდი მისია. იქ ვასწავლიდი გერმანიის პოლიტიკას, ისტორიას და უამრავ ადამიანს ვეხმარებოდი გერმანიაში ინტეგრაციაში. ერთ დღეს საკუთარ თავს დავუსვი კითხვა, თუ რას ვაკეთებდი საქართველოსთვის. ამ კითხვამ ჩემი ცხოვრება შეცვალა და გადავწყვიტე, რომ შემექნა კონტენტი ქართულენოვანი საზოგადოებისთვის. ჩემი კონტენტის მიზანია სრული ვიდეო ნახე ჩემს პროფილზე.